ქართული დელეგაცია აბუ-დაბიდან მსხვილი საინვესტიციო შეთანხმებით ბრუნდება თბილისსა და გონიაში მრავალფუნქციური დეველოპერული პროექტები განხორციელდება. ინვესტიციის ჯამური ღირებულება $6 მილიარდ შეადგენს. ქართულ ბაზარზე შემოდის ცნობილი დეველოპერული კომპანია MR ჯგუფი არსებობის 27 წლიანი ისტორიით და უძრავი ქონების სფეროში მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში ჩადებული ინვესტიციებით. ამ კომპანიის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პროექტია დუბაიში განთავსებული და მსოფლიო მასშტაბით ყველაზე მაღალი ნაგებობა ბურჯ ხალიფა, რომელიც ამერიკელი არქიტექტორის მიერ არის დაპროექტებული. საინვესტიციო შეთანხმება დღეს ოფიციალურად გაფორმდა. სამშენებლო სამუშაოების დაწყების თარიღი და მშენებლობის ვადები არ დაკონკრეტებულა. მოლოდინია, რომ მასშტაბური პროექტი ქვეყნის ეკონომიკური ზრდის და დასაქმების მაჩვენებლებზე მნიშვნელოვნად უნდა აისახოს. არაბთა გაერთიანებულ საამიროებში საქართველოს პრემიერის და ქართული დელეგაციის ვიზიტი პრეზიდენტთან და მთავრობის წევრებთან, ასევე სახელმწიფო საინვესტიციო კომპანიის ხელმძღვანელობასთან და აბუ-დაბის პორტების ჯგუფთან შეხვედრებს მოიცავდა. მნიშვნელოვანი აქცენტი გაკეთდა შუა დერეფნის პროექტში საქართველოს სატრანზიტო პოტენციალი ზრდაზე, განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო თბილისის მშრალ პორტს, რომელიც წელს უნდა ამოქმედდეს. შალვა სუმბაძე აშუქებდა ქართული დელეგაციის ვიზიტს არაბთა გაერთიანებულ საამიროებში აბუ-დაბიდან მოამბის გადამღებმა ჯგუფმა დუბაიში გადაინაცვლა, სადაც MR ჯგუფი ჟურნალისტებს საკუთარ საინვესტიციო პროექტებს აცნობს. შალვას ვრთავთ პირდაპირ ეთერში. MR-სა და საქართველოს შორის გაფორმებული 6 მილიარდიანი საინვესტიციო ხელშეკრულების აღსანიშნავად ბურჯ ხალიფა საქართველოს დროშის სფერებში განაცდა. ეს არის ერთგვარი ნდობის კიდევ ერთხელ გამოცხადება და აღნიშვნა იმ ფაქტისა, რომ საქართველოსა და MR-ს შორის უმნიშვნელოვანესი ხელშეკრულება გაფორმდა. მე გეტყვით იმას, რომ ბურჯ ხალიფა სწორედ არის MR-ის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი პროექტი მსოფლიოში. ბურჯ ხალიფას გარდა აქვე მდებარეობს დუბაი მოლი, რომელსაც წელიწადში 110 მილიონი ადამიანი ესეც ბუნებრივი არის ის დეველოპერული პროექტი, რომელსაც MR ახორციელებს არაბთა გაერთიანებულ საამიროებში და უკვე სწორედ ეს კომპანია საქართველოში, დედაქალაქში თბილისში და ბათუმში გონიოში იწყებს 6 მილიარდის საინვესტიციო ღირებულების პროექტებს, რომელიც გათვლილი იქნება როგორც ადგილობრივ მოქალაქეებზე, ასევე ბუნებრივია იქნება მიზიდულობის მთავარი ცენტრი ტურისტებისთვის, რომლებიც ჩამოვლენ მთელი მსოფლიოდან და ოფიციალურ შეხვედრებზე, რომელიც 2 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა, სწორედ ეს თემა იყო ერთ-ერთი განხილვის მთავარი თემა. გეტყვით იმას, რომ ამ წუთისთვის ოფიციალური ვიზიტი, რომელიც იმყოფებოდა საქართველოსთან არაბთა გაერთიანებულ საამიროებში და რომლის შემადგენლობაშიც მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები, პრემიერ-მინისტრი, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე და თბილისის მერი კახა კალაძე იმყოფებოდნენ, უკვე გაფრინდნენ აბუ-დაბიდან და დაასრულეს ოფიციალური ვიზიტი. უფრო მეტი დეტალი რის შესახებ ისაუბრეს მათ არაბთა გაერთიანებული საამიროების წარმომადგენლებთან, შეგიძლიათ გაიგოთ ჩვენი სიუჟეტიდან. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში უმსხვილესი საინვესტიციო შეთანხმება გაფორმდა. ხელი მოიწერა თანამშრომლობის მემორანდუმს, რომლის ფარგლებშიც საქართველოში $6 მილიარდი ინვესტიცია განხორციელდება. დეველოპერული კომპანია MR პროექტებს ქვეყანაში უახლოეს პერიოდში დაიწყებს. MR Properties უძრავი ქონებისა და კომერციულ სექტორში საქმიანობს და მის მართვაშია $30 მილიარდ მეტი ღირებულების აქტივები. კომპანია მსოფლიოს მასშტაბით 30 ქვეყნის ბაზარზე ოპერირებს. MR Properties არის ერთ-ერთი უდიდესი უძრავი ქონების დეველოპერი დუბაიში და არაბთა გაერთიანებულ საამიროებში. ცნობილია ისეთი ფართომასშტაბიანი პროექტების განვითარებით, როგორიცაა მსოფლიოს ყველაზე მაღალი შენობა ბურჯ ხალიფა. ჩვენ ამ პროექტით ასევე ვზრდით ცოდნას, ჩვენ ასევე უზრუნველყოფ უდიდეს გარემოს დაცვით პრაქტიკას. ჩვენ ყველა ერთად ვსწავლობთ და ეს ყველაფერი არის ეფექტი ეკონომიკურ საქმიანობაზე, სამუშაო ადგილების შექმნაზე, ასევე არის შემოსავალი მთავრობისთვის, ვიხდით გადასახადებს ხალხის საქმდება და იღებს სარგებელს. თქვენ რეალურად უნდა იფიქროთ მთლიანი შიდა პროდუქტის ღირებულების ზრდაზე, ტურიზმს აქვს უდიდესი ეფექტი. პირდაპირ ვთქვათ, ეს თბილისის და ბათუმის ეკონომიკების დაახლოებით 2-3%-იან ზრდას მოიაზრებს წლის განმავლობაში. საქართველოში შემოსვლა მთლიანად ჩვენს დეველოპერულ ბაზარს შეცვლის, თვისობრივად, ხარისხობრივად სხვა დონეზე გადაიყვანს. ჩვენ ხელი მოვაწერეთ მემორანდუმს, რომელიც ითვალისწინებს უპრეცედენტო ინვესტიციის განხორციელებას ჩვენს ქვეყანაში. ეს არის $6 მილიარდი მოცულობის ინვესტიცია, რომელსაც საქართველოში განახორციელებს კომპანია, რომელსაც აქვს გამორჩეული გამოცდილება საინვესტიციო მიმართულებით. ეს ნიშნავს
ნიშნავს იმას, რომ ქვეყნის ეკონომიკა კიდევ უფრო გაიზრდება, შეიქმნება ახალი სამუშაო ადგილები, ამ პროცესში ჩართული იქნება ქართული კომპანიები, ყველანაირად ძალიან მაგარია. ნამდვილად ეს არის გლობალური საინვესტიციო კომპანია, რომელიც ახალ ბრენდს, ახალ ტექნოლოგიებს შემოიტანს ჩვენს ქვეყანაში. ეს არის კიდევ ერთხელ დადასტურება ჩვენი ქვეყნის ხელისუფლების მიმართ, მათ შორის ეკონომიკური ზრდის მიმართ არის გამოხატული მაღალი ნდობა. არაბთა გაერთიანებულ საამიროებში ქართული დელეგაციის ორდღიანი ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში. მნიშვნელოვანი შეხვედრები გაიმართა როგორც ოფიციალურ პირებთან, ასევე კერძო ინვესტორებთან. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე არაბთა გაერთიანებული საამიროების პრეზიდენტს შეიხ მოჰამედ ბინ ზაიედ ალ ნაჰიანს შეხვდა. საქართველოს მთავრობის მეთაურს დელეგაციასთან ერთად არაბთა გაერთიანებული საამიროების პრეზიდენტმა რეზიდენციაში უმასპინძლა. შეხვედრაზე საუბარი შეეხო ორმხრივი თანამშრომლობის სხვადასხვა მიმართულებასა და საინვესტიციო და ეკონომიკური კავშირების გაღრმავების პოზიტიურ დინამიკას. პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ საქართველოს მთავრობა მიესალმება არაბთა გაერთიანებული საამიროებიდან განხორციელებულ ინვესტიციებსა და უმსხვილესი დეველოპერული და ლოგისტიკური კომპანიების ინტერესს საქართველოში ინვესტირების კუთხით. კიდევ ერთხელ ხაზი გაესვა, რომ საქართველო არის მიმზიდველი საინვესტიციო კლიმატის ქვეყანა. საუბარი შეეხო უფრო ფართო რეგიონში არსებულ სიტუაციას, უსაფრთხოების გამოწვევებს, პერსპექტივებს. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე აბუ-დაბის პორტების ჯგუფის აღმასრულებელ და მმართველ დირექტორს შეხვდა. შეხვედრაზე საუბარი შეეხო შუა დერეფნის სატრანსპორტო ლოგისტიკური მარშრუტის განვითარების მნიშვნელობასა და ამ კუთხით თბილისის მშრალი პორტის პროექტის მნიშვნელობას, რომლის ოფიციალური გახსნა 2025 წელს იგეგმება. აბუ-დაბის პორტების ჯგუფი საზღვაო და ლოგისტიკურ სფეროში უმსხვილესი მოთამაშეა, რომელიც მსოფლიო კლასის პორტებს, ლოგისტიკურ ცენტრებსა და ინდუსტრიულ ზონებს მართავს და მნიშვნელოვან როლს ასრულებს არაბთა გაერთიანებული საამიროების გლობალური ვაჭრობის ჰაბად დამკვიდრებაში. კომპანია საზღვაო პორტებისა და ლოგისტიკის სფეროში საქმიანობს და მისი შემოსავალი ყოველწლიურად 5 მილიარდ დირჰამს აღემატება. დასაქმებული ჰყავს 6,000-ზე მეტი თანამშრომელი და ახლო აღმოსავლეთში, ევროპაში, აზიასა და აფრიკაში ოპერირებს. კომპანიამ თბილისის მშრალი პორტის პროექტში ამ ეტაპისთვის 16 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა, რომლის მოცულობა პროექტის განვითარებასთან ერთად გაიზრდება. ბევრი ვისაუბრეთ ჩვენი ქვეყნის დაკავშირებადობის ფუნქციის განვითარებაზე და ამ ყველაფერში არაბთა გაერთიანებულ საამიროებთან თანამშრომლობაზე არაერთი პროექტი იქნა განხილული. ჩვენ მივესალმებით მხოლოდ მივესალმებით ჩვენი მეგობრების თანამონაწილეობას ასეთი პროექტების განხორციელებაში. განსაკუთრებული გამოცდილება აქვს არაბთა გაერთიანებულ საამიროებს, მათ კომპანიებს შესაბამისი მიმართულებით ძალიან მჭიდროდ ვიმუშავებთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი არაბთა გაერთიანებულ საამიროებს დელეგაციასთან ერთად ეწვია, რომლის შემადგენლობაში პირველი ვიცე-პრემიერი, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ლევან დავითაშვილი, საგარეო საქმეთა მინისტრი მაკა ბოჭორიშვილი, თბილისის მერი კახა კალაძე, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე დიჟვაძე და მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი ლევან ჟორჟოლიანი იყვნენ.